აფხაზეთი, რაც კი წყაროები არსებობს არქეოლოგიური თუ ცხოვრისეულობითი თუ ქართული თუ სხვა, აფხაზეთი იყო საქართველოს ერთ-ერთი ისტორიულ-გეოგრაფიული პროვინცია. სრულიად გამოკვეთილი საზღვრებით, ჯერ საერისთავო და შემდეგ სხვა. ჩამოსულები არიან აფსუები, აფსუები და არა აფხაზები. მაგრამ რა მოხდა? ეხლა ჩვენ ვიცით ის, რომ აფსუები ცხოვრობდნენ ჩრდილოეთ კავკასიაში. ჩვენ გვაქვს ევროპული რუკები მე-16-მე-17 საუკუნეები, სადაც მათი განსახლების ადგილიც არის მდინარე კუბანის შუა წელზე. პირდაპირ წერი აფსუა და იქვეა მათი გამაგრებული პუნქტი აკვა, რომელიც შემდეგ მათ სახელი დაარქვეს სოხუმს. ასე რომ აქ, ასე ვთქვათ, მათი აფხაზი უძველესი დროიდან იყო ქართველი. ალბათ ადრეც ხდებოდა, ასე მეზობელ ქვეყნებს შორის ყოველთვის იყო გადასვლა, გადმოსვლა, მაგრამ უმნიშვნელოდა, ამას არ ეძლეოდა რავი მნიშვნელობა. როდესაც უკვე გარკვეული ისტორიული ვითარების გამო მათი დიდი მასა ჩამოვიდა და დასახლდა აფხაზეთის სამთავროს ტერიტორიაზე, მაშინდელმა ქართველებმა მათ აფხაზი უწოდეს. თვითონ ისინი თავის თავს აფხაზს არ უწოდებენ. ძალიან ნიშანდობლივია, იქ დღეს აქვს თავისი ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი სახელმწიფო. ამ სახელმწიფოს ჰქვია აფსნი. მე ჩემი თვალით მაქვს ბანერები მასში, რა ქვია, ტელევიზორში ნატყი, ისე რა ხდება არ ვიცი, მაგრამ ბანერები ნანახი მაქვს ტელევიზორში, სადაც აფსნია წერია. თავის თავს ისინი აფსუას უწოდებენ. აი ამას უნდა გაეწიოს განსაკუთრებული მნიშვნელობა. ეხლა როდიდან ხდება მათი ჩამოსახლება? საქმე იმაშია, რომ მე-17 საუკუნემდე, მე-16, მე-17 საუკუნემდე ისინი აქ არჩანან. მე-15 საუკუნის ბოლოსა და მე-16 საუკუნის დასაწყისში, როდესაც ერთიანი ქართული სახელმწიფო საქართველო დაიშალა ქართლის, კახეთის, იმერეთის სამეფოებად, აი მაშინ ჩვენ შეგვექნა, ჩვენ ქვეყანას შეექნა ძალიან მძიმე მდგომარეობა. სამხრეთ-აღმოსავლეთიდან საქართველოს გაუმეზობლდა მაჰმადიანური, შიიტური მწამსის ირანი, სამხრეთ-დასავლეთიდან მაჰმადიანური, მაგრამ სუნიტური მწამსით თურქეთის სახელმწიფო. ამ ორ სახელმწიფოს შორის მე-16, მე-18 საუკუნეების მანძილზე გამუდმებული საომარი ოპერაციები მიმდინარეობდა. დაიდებოდა ზავი ორივე სახელმწიფო ბრძოლისთვის ემზადებოდა, ან ერთი დაიწყებდა, ან მეორე, ისე ბრძოლოდა და მათი ბრძოლის მთავარი, ასე ვთქვათ, არეალი იყო სამხრეთ კავკასიაც, ჩრდილოეთ კავკასიაც, მაგრამ განსაკუთრებით საქართველო. პირველ რიგში ისინი ერთის და მეორეს ცდილობდნენ თავისი პოლიტიკური ხელისუფლების დამკვიდრებას საკუთრ ქართულ ქვეყნებზე. აი ამ დროიდან შეიქმნა ძალიან მძიმე მდგომარეობა. ამ გამუდმებული საომარი ოპერაციების შედეგად მოსახლეობა საქართველოს ბარში ძალიან შემცირდა. ამან გამოიწვია, ეხლა რაში, ეს უკვე მე-16 საუკუნეა, ის დროა, როდესაც კავკასიის სარბიელზე მოდის რუსეთი. რუსებმა დაიწყეს იმ დაბლობ რაიონებში დასახლებული ხალხის შევიწროება. ისინი გადმოდიან კავკასიონის ქედის სამხრეთ კალთებზე. იმას იჭერენ, ასე ვთქვათ, სხვა ჩრდილოკავკასიელი ტომები. შემდეგ ისინი გადმოდიან კავკასიონის ქედის სამხრეთ კალთებზე და ბოლოს ჩამოდიან ბარში. აი ამ დროიდან უკვე იწყება ესეთი. და საინტერესოა, რომ გარდა იმისა, რომ ახლა წერილობის წყაროებში შეიძლება თქვათ პირდაპირ ამაზე მითითება არ არის, მაგრამ მათი გადმოცემები აშკარა დაჩვენებენ. აი მათი გადმოცემები, რომლებიც გამოცემულია ადრე თვითონ აფხაზი ისტორიკოსების მიერ, რომლებმაც მერე ორიენტაცია შეიცვალეს და სადაც სხვანაირად ეწერათ, მათი გადმოცემებით ისინი
მოდიან აბისირიიდან, სახლდებიან ჯერ სომხეთში, მერე გადადიან ჩრდილო კავკასიაში სხვადასხვა. და ჩრდილო კავკასიიდან მათი გზა როგორ მოდის აფხაზეთამდე, ზუსტად არის, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი. გზაში გარდაიცვალა მათი ერთ-ერთი ტომის მეთაური, სად დამარხეს, როგორ დამარხეს და შემდეგ როგორ შემოვიდნენ აქ. და საინტერესოა, აი აფხაზური ლექსი, აირგ შენ მთებში, ბატონო, საძარცვავად მხოლოდ ზღვის სანაპიროზე ჩამოდიხარ. ეკაური იყო ის, მთებში ცხოვრობდა. და აგრეთვე ის გადმოცემები, რომლებიც გამოცემულია. გამოცემულია თვითონ აფხაზი ისტორიკოსების მიერ. ასე რომ, დავა იმის შესახებ, რომ მეჩვიდმეტე საუკუნემდე მათი კომპაქტური დასახლება საქართველოში იყო, აზრი არ აქვს. კლასიკურ წყაროებში, ბერძნულ ლათინურ წყაროებში, შავი ზღვის სანაპიროზე მოხსენებული არიან აფშილები და აბაზგები. აი ზოგი თვლის, რომ ეს აფშილები და აბაზგები იმ აფხაზების წინაპრები არიან. ზოგი თვლის, რომ ესენი ქართველური დომები არიან. საქმე იმაშია, რომ კიდევაც თუ არიან იმათი წინაპრები, ისინი მთელი თავისი არსებობის მანძილზე ქართულ ისტორიულ კულტურულ სამყაროში ცხოვრობდნენ და რასაკვირველია, განვითარებული ქართული სახელმწიფოს გავლენის ქვეშ იმყოფებოდნენ. მერვე მეათე საუკუნეებში, როდესაც საქართველოში შეიქმნა გარკვეული სოციალურ-ეკონომიკური და პოლიტიკური პირობები ცალკეული ქართული სამეფო სამთავროების ჩამოყალიბების შესახებ, ეს იყო საქართველოს გაერთიანების პირველი ეტაპი. დასავლეთ საქართველო ბიზანტიის გავლენის ქვეშ იყო, აღმოსავლეთ საქართველო არაბთა სახალიფოს გავლენის ქვეშ. აქ ჯერ ჩამოყალიბდა კახეთის სამთავრო, რომლის მეთაური თავის ტიტულს ატარებდა. და შემდეგ ჩვენი წყარო მოგვითხრობს, რომ ოდეს მოუძურდეს ბერძენნი, ესე იგი ბიზანტიის იმპერია დასუსტდა. ეს არის ის დრო, როდესაც იქ მიმდინარეობს ბრძოლა ხატ ლექტორებსა და ხატების წაყვანის წევრებს შორის. მაშინ განდგა ერისთავი აფხაზთა, ლეონ, და იწოდა მეფედ. აი ეს იყო პირველი ასეთი ტიტული, რომელიც მიიღო აფხაზთა ერისთავმა ლეონმა. შემდეგ უკვე შეიქმნა ესე, ლეონმა გააერთიანა აფხაზეთი და ეგრისი, ეს ორივე დასავლურ ქართული ადმინისტრაციულ-პოლიტიკური გაერთიანება, და იწოდა აფხაზთა მეფედ უკვე მთლიანად დასავლეთ საქართველოსი. ეს აფხაზთა მეფე იყო დასავლეთ საქართველოს მეფე. ის თავისი სარწმუნოებით, ქრისტიანობით, თავისი ენით, თავისი კულტურით ყოფით იყო ქართველი. ეხლა აზრთა სხვადასხვაობა, ვთქვათ, ეს აფხაზთა მეფეები ვინ იყვნენ ეთნიკურად, ჩვენ არ გვაქვს პირდაპირი მითითება. მაგრამ თუ კიდევაც მე კიდე არ ზრუნებული ვარ, რომ ეთნიკურადაც ქართველები იყვნენ, მაგრამ დაუშვათ, რომ არ იყვნენ. თავარი ეს კი არ არის, თავარია მათი ეროვნული თვითშეგნება. თავისი ეროვნული თვითშეგნებით ისინი ქართველები იყვნენ. ამ ლეონმა, ამ თავისი სახელმწიფოს დედაქალაქად დაირჩია ქუთაისი და არა ანაკოფია, რომელიც აფხაზთა საერისთავოს დედაქალაქი იყო. დასავლეთ საქართველოში გვაქვს ქართული წარწერები, ძალიან მდიდარი ქართული ეპიგრაფიკა, რაც საიდანაც ნარადიული წყაროებიდანაც ჩანს, რომ აქ სახელმწიფო მართველობის, საეკლესიო ღვთისმსახურების ენა იყო ქართული. ეროვნული თვითშეგნებით ისინი ქართველები არიან. Ну, ეთნიკურად ვინ არიან, არ ვიცით. Მე ვფიქრობ, რომ იგივე ქართველები იყვნენ, მაგრამ ну, თავარია, რომ ეროვნული თვითშეგნებით ქართველები იყვნენ. როდესაც ნიკო ბერძენიშვილმა დაწერა, რომ დასავლეთ საქართველოში მოსახლეობენ ეგრები, სვანები, აფშილები და ისინი და აფხაზებიც, რომ მიაწერა, მისი წიგნი დაწრეს აფხაზების მოთხოვნი, ძალიან კაცრად გავსწორდნენ. სხვათა შორის ის იმ წიგნით და უკვე გამოცემული იყო, დაწვეს. ქალბატონმა ნინომ ბატონიკოს ცოლმა შეძლო ერთი ეგზემპლარის გადამალვა და შენახვა.
და ის შემდეგ დევი ბერძენიშვილმა, ბატონიკოს შვილმა და საკმაოდ ცნობილმა ისტორიკოსმა და შესანიშნავმა პიროვნებამ ეს წიგნი გარკვეული კომენტარები და შენიშვნებით, უკვე როდესაც უფრო ნორმალური მდგომარეობა შეიქმნა, გამოსცა. ბატონიკომ თვითონ დაიწყო თავისი შრომების გამოცემა. Ну, ამასობაში გარდაიცვალა. Да, მესამე ტომია მგონი, მესამე ტომის რედაქტორი იყო ბაბილინა ლომინაძე. გამოვიდა ეს მესამე ტომი და რა მოხდა? ეხლა ჩვენ ყველამ ვიცოდით, რომ იმ აფხაზეთის აბნი რომ იყო აფხაზეთის ნაუჩნე ისლედოვატილსკი ინსტიტუტ, აფხაზეთის ენის ლიტერატურისა და იმის შევსავლელი ინსტიტუტი, იყო ერთი ჯგუფი, საერთოდ ეს ინსტიტუტი მაინც და მაინც ქართულად განწყობილი არ იყო, მაგრამ იც უმეტეს იყო ერთი ჯგუფი ახალგაზრდებისა. გამოვიდა ბატონიკოს შრომების მესამე ტომი, რომლის რედაქტორი იყო ბაბილინა ლომინაძე და იქ არის ორი სტატია აფხაზთა შესახებ და სადაც აფხაზები როგორც დანარჩენი ქართველები ისე არიან მოხსენებული. ამას მოყვა ის, რომ ეს ჩვენი ერთ დღეს აფხაზეთის საქალაქო საბჭოს თუ რესპუბლიკის საბჭოს შენობის წინ მოვიდნენ და დასხდნენ ფოფოხიანი აფხაზებული აფხაზები, დაანთეს ცეცხლი და რასაც მოკიდეს და რაც შეძლეს, ეს ტომი ყველა დაწვეს და მოითხოვეს მთავრობისგან ამ ტომის დაწვა. ამას მოყვა საკმაოდ მძიმე მდგომარეობა და ცენტრალურ კომიტეტში გამოიძახეს ინსტიტუტის დირექტორი გიორგი მელიქიშვილი, დირექტორის მოადგილე ნიკოლო სტურუა, რომელიც პასუხსაგებდა გამომცემლობაზე და დღეს რომ დაიბარეს ალბათ პასუხისაგებად. მეძახის კოლა სტურუა და მეუბნება, მარიკა, ხვალ აფხაზეთის შესახებ ცეკაში მივდივარ და თუ წამოუყვები. მე ვცხარ, მე კი წამოუყვები, მაგრამ შეგეშვებენ და არაუშავს. გარდა ჩემს გარდა ეთყობა ის დაელაპარაკა ირაკლიან თელავას, შოთა მესხიას, მამია დუმბაძეს. ბაბილინა ლომინაძე როგორც რედაქტორი ამ წიგნის პირველ რიგში ის იყო დაბარებული. მივედით ცეკაში და ჩვენ არ გვეშვებენ, არ არის ჩვენზე სასვი ჩამოშვებული. სასვი ჩამოშვებულია ჩვენგან მხოლოდ ბაბილინა ლომინაძეზე და იმაზე, რა ქვია, კოლესტურულაზე. მოთხარით კოლე რა ვქნათ და დაიცადეთო. ამ დროს ცეკას მდივანი იდეოლოგიის დარგში იყო დევი სტურუა, რომელთანაც კოლას და იმ დევის ერთმანეთში ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდათ, დევის ძალიან უყვარდა კოლა და დამაცადეთო. ავიდა კოლა და ცოტა ხნის შემდეგ რეკავს საშვების ბიუროში, რომ უსახელებს ჩვენ გვარებს და ეუბნება, რომ გამოუშვითო და გაგვეშვეს. შეგვიყვანეს დევის სტურუას ოთახში, დავსხედით. ეხა დევი ეუბნება კოლას. კოლა, зачем ты этих людей ставишь в неловкое положение? Ты же прекрасно понимаешь, რომ ის რაც უკვე გადაწყვეტილია ცეკას ბიუროზე, რაც ასე ვთქვათ, მიღებულია, იმას არავინ და არაფერი არ შეცვლის და რა თავარია ამათ ცეკას ბიუროს ხდომაზე, აქ ჩემთან კი იქნებია, მაგრამ იქ არ შეუშვებენ, იქ დგას კაცი, რომელსაც ხელში სია უჭირავს. სიის მიხედვით იძახებს ყველას. კოლა მოთხრა, შენ მე გამიკეთე, რომ იმ სიაში ესენი შეიტანო და დანარჩენი ჩვენ ვიცითო. მართლაც, დე რაღაცა სხვა საკითხი იყო, მერე დადგა ეს საკითხი, დგას ვიღაცა და გვარების მეხედით გვეძახიან და შენ. წინ მიდის ბაბულა, უკან მივყვები მე მოდიან ეს მამაკაცები. და აი პირველად შევედი ბიუროს ხდომაზე, გრძელი მაგიდა, მაგიდის თავში ზის ჟავანაძე და ყვირის გულმოსულია ისტორიკოსებმა ამირიეთ რესპუბლიკა. ეს ის დრო იყო, რაღაცა დროშა რომ მივიღეთ იმის შემდეგ და თქვენ სულ ყველაფერი უკუღვა და არ ჩერდება. დგევართ ასე და მოვიდა ვიღაცა და კედლის წინ ჩამორიგებულია სკამები. ასეთი გზობა მაქვს, რომ მოთ ქსენგენას დადგა წინ პირველი კოლესტურო, შემდეგ ირაკლიან თელავა, შემდეგ მე, შემდეგ ცოტა მესხია და ნუ გიორგი მელიქიშვილი როგორც დირექტორი გამოძახებული იყო და ჩვენზე ადრე იყო შესული. Ну, лапарагопс
ჟავანაძე არჩერდება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველად ვართ ხმას ვერ ამოვიღებთ, მაგრამ კოლეოს მაინც პარტიული მუშაობის გამოცდილება ჰქონდა და აი სადღაც ჩავლო, ეტყობა სულის მოსათქმელად, რომ გაჩერდო ჟავანაძე და ადგა იმ წუთში, უკავია ხელში თავისი პარტიული მანდატი და ამბობს: მე, როგორც კომუნისტური პარტიის წევრი, აი ამ ჩემი მანდატით ხელში სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, რომ ამ წიგნში ანტიკომუნისტური, ანტილენინური, ანტისახელმწიფოებრივი არაფერი არ არის. დაჯდა კოლია, კოლიას მერე მევზივა, ისა ირაკლიან თელავა ადგა, იგივე თქვა ირაკლი. ეხლა ვზივარ მე და აქეთ ირაკლიან თელავა მიზის, აქეთ ჩოთა მესხია. მე მიგანგალებს უხლები, ნუ მეშინია, ყველას მეშინია. და რომ არ მოჩანდეს ეს, მუშტები მიდევს ამ მუხლებს, რომ არ მიგანგალებდეს. ეხლა ვიფიქრე, შევხედავ ირაკლის, რომ იქნება ცოტა, ასე ვთქვათ, მასე, მოვიდე გონზე. შევხედე ირაკლის იმასაც, ჩემსავით მუხლებს მუშტები უდევს. შევხედე შოთას, თეთრია ამ სიტყვის სრული. ვერავით არის, ასე ვთქვათ, შეწევა მამაკაცებისგან ვერ მივიღე. ირაკლი დაჯდა თუ არა, ავდექიმე და ნუ მეც დავასაბუთე, რომ ამ წიგში არაფერი ისეთი არ არის, რაც ადრეც არ იყო დაწერილი აფხაზეთის შესახებ. ამ წიგში არაფერი ანტიკომუნისტური, ანტიპარტიული. თავარი ეს იყო, რომ ანტიკომუნისტური არ უნდა იყოს და ანტილენინური არ უნდა იყოს. შემოვიდა გიორგი წერეთელი. ის ამ დროს არის აკადემიის ვიცე-პრეზიდენტი. რაღაცა წიგნები შემოიტანა დაალაგა მაგიდაზე და შესანიშნავი სიტყვა თქვა სხვათაშორის. ძალიან მინდოდა ამ სიტყვის ჩანაწერი მომეძებნა, მის ქალიშვილსაც კი ვთხოვე იქნებეთ კი და ვერ ვიპოვეთ. შესანიშნავი სიტყვა, რომ აი რაც აქ ნიკობერძენიშვილს აქვს ნათქვამი ამიტომ ასე ასე, ნუ წყაროებით დასაბუთებით მართალია. და მოხდა ისეთი რამ, რაც როგორც შემდეგ ჩვენ გითხრეს, საერთოდ ზეკას ბიუროს ისტორიაში არ ხდება. დადგენილება გამოტანილი იყო საყვედური გიორგი მელიქიშვილს, რომ ინსტიტუტმა ასეთი წიგნი გაუშვა, საყვედური ნიკოლოზ სტურუას, იმიტომ რომ გამომცემლობაზე პასუხს ისაგებდა და ბაბურა ლობინაძეს, და შეცვალეს ეს დადგენილება. და წიგნი იქნეს ამოღებული. ეს უკვე პრედ, თურმე ასე ერქვა, პასტანავლედიე პრედ ბიურო. აი ეს იყო ბიუროს წინა დადგენილება. და შეცვალეს, ამოიღეს მუხლი წიგნის ამოღების შესახებ და საყვედურები კი არა რაღაცა, მითითება მისცეს ამათ. ასე რომ ჩვენ მაშინ დიდი ბრძოლა მოვიგეთ ძალიან. მე ყოველთვის ვამბობ, ჩვენც მოვიგეთ, მაგრამ გადამწყვეტი როლი მაინც გიორგი წერეთელმა შეასრულა. გიორგი წერეთელმა. და არ დაწვეს წიგნი. ისინი ისხდნენ იქ მოედანზე და მოითხოვდნენ წიგნის დაწვას. ზურაბ ანჩაბაძე, რომელიც იყო აშკარად გამოხატული წარმოშობითაც აფხაზი და თავისი მდგომარეობითაც, ის თვლიდა, რომ აფხაზთა სამეფო იყო ქართული სახელმწიფო. ასევე გიორგი ძიძარია, მართალია მას ზოგი რამ კლადისი არ აქვს, როგორც თქვა, ჩვენ გვინდა რომ იყოს, მაგრამ მას აქვს ძალიან საინტერესო წიგნი „მუჰაჯირობა“ და იქ და სხვაგანაც ატარებს იმ აზრს, რომ აფხაზები და აფხაზთან სამეფო არის ქართული სახელმწიფო. ქართულ საბჭოთა ენციკლოპედიას დაერთო ტომი, სადაც აი ერთიანი საქართველოს, აჭარის, აფხაზეთის და სხვათა ისტორიები იყო. აფხაზეთს რაც შეეხებოდა, დასაწერად დაავალეს მოსთხოვეს ზურაბ ანჩაბაძეს და გიორგი ძიძარიას. მაშინ ქართული ენციკლოპედიის მთავარი რედაქტორი იყო ირაკლი აბაშიძე და მოადგილე იყო როინ მეტრეველი. ერთ მშვენი ერთ დღეს გამოგზავნეს იმათ თავისი ტექსტი, ჩვენ აქ წავიკითხეთ, ზოგიერთი შენიშნები შევიტანეთ და დაიბეჭდა. ცოტა ხნის შემდეგ ჩამოდის გიორგი ძიძარია და საშინელი უკმაყოფილო იქ სოხუმში განიხილეს ეს ნაწილი და შავი დღე აყარეს მას, რომ როგორ მან ეს წარმოადგინა როგორც ქართული სახელმწიფო და თქვა, რომ მე ასე არ დამიწერია, მე თქვენ სხვა ტექსტი მოგეცით და თქვენ გადააკეთეთ ჩემი ტექსტიო. იმას მოტანილი ჰქონდა მისი გამოგზავნილი დედანი,
დედალი მისი ხერით ნაწერი და ამოიღო და დაუდო და უთხრა აი აქ რა წერია და რა მოხდა ისი გიორგი ძიძარიას გული შეუწუხდა წაიქცა კაცი სასწრაფოს გამოძახება დაგჭირდა რომ მოგვეყვანა მდგომარეობა დემოკრატიული რესპუბლიკის დროს ხდება ის რომ მანამდე რუსეთმა მოინდომა საერთოდ სახელწოდება საქართველოს ამოღება მსოფლიო რუკიდან და აფხაზეთის ამოღებას და საქართველო გაყვეს ორ რეგიონად ქუთაისის გუბერნია და თბილისის გუბერნია აი ასე იყო აფხაზეთი როგორც ოხუმის ოკრუგი ისე შედიოდა და ქუთაისის გუბერნიაში როდესაც დამყარდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა 1918 წელს აფხაზეთი როგორც ავტონომიური რესპუბლიკა შევიდა ამ რესპუბლიკაში. ესე იგი, საქართველოს დემოკრატიულმა რესპუბლიკამ უკვე გააცოცხლა აფხაზეთი როგორც ობიექტი და შეიყვანა თავის შემადგენლობაში. Ну, мере мохда ის 25 თებერვლის ამბავი და დადგა აფხაზეთის საკითხი. ეხლა რა ხდება ისით? აფხაზი ბოლშევიკები განსაკუთრებით ლაკობა ეშვა კატეგორიულად მოითხოვენ რომ იყოს აფხაზეთი დამოუკიდებელი სახელმწიფო 21 წლის მარტის დასაწყისია მგონი 4 მარტია თუ არ ვცდები ბათუმში ტარდება თათბირი რომელსაც ესწრებიან ქართველი ბოლშევიკები ორჯონი კიდე ორახელაშვილი სერგო ქავთარაძე და იქ მიიღეს დადგენილება რომ აფხაზეთი იყოს დამოუკიდებელი სახელმწიფო. ნესტორ ლაკობას აქვს თავის მოგონებები გამოქვეყნებული, სადაც ისწერს, რომ ჩვენო გაგვიკვირდაო, რომ ქართველმა წარმომადგენლებმა, ორჯონი კიდე მორახელაშვილმა და სხვებმა ჩვენ დაგვიჭირეს მხარიო. იცით რატომ დაუჭირეს მხარი? მართალია, სოციალისტური რევოლუცია უკვე მოხდენილია. საქართველო რუსეთში აუკვე ასე ვთქვათ ისიც გასოციალისტურებელია მაგრამ აქ მაინც დაძაბული ბრძოლა მიმდინარეობს რუსეთის ხელისუფლების წინააღმდეგ და ქართველ ბოლშევიკებს ჭირდებათ აფხაზი ბოლშევიკების მხარდაჭერა როდესაც გამოვიდა ეშმა რომელიც ამ საკითხზე მოხსენებით გამოდიოდა მან თქვა რომ ჩვენ ძალიან კარგად ვიცით რომ ასეთი დამოუკიდებელი სახელმწიფო პატარა მსოფლიოში არ არსებობს. მაგრამ ჩვენ ეს გვჭირდება იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, განთავისუფლდეთ იმ ნაციონალიზმისაგან, რაც ქართველმა მენშევიკებმა ჩადეს ამ სახელმწიფოში. ეს იყო ესე იგი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკა. და აი ამიტომ გვჭირდება ეს და ამიტომ გთხოვთ, რომ ჩვენ მოგვცეთ ეს და как вывеску, если я როგორც абра, ისე მივიღოთ ჩვენ დამოუკიდებლობა და ამ ჩვენმა ქართველმა ბოლშევიკებმა უთხრეს, რომ თუ თქვენ ერთს გჭირდებათ ნამდვილი საბჭოთა სულისკვეთების, ნამდვილი ბოლშევიკების სულისკვეთების და ამისთვის აბრა კი არა, როგორ გნებავთ, ისე მიიღეთო. ერთ-ერთ ცხდომაზე მიღებული იქნა დადგენილება, რომ შექმნილიყო აფხაზეთის ეს სახელმწიფო ასოცირებული საქართველოსთან. ფაქტიურად, ესე იგი საქართველოს შემადგენლობაში და შემდეგ უკვე ისიც დაადგენეს, რომ ეს ყოფილიყო საქართველოსში შემავალი ავტონომიური რესპუბლიკა. და ეს მოხდა 31 წელს და დააბრალეს სტალინს, რომ სტალინმა აჩუქა აფხაზეთის ღვაწაშორის ისევე როგორც სამხრეთ ოსეთი მაშინ შეიქმნა ეს ყველაფერი. საქართველოს რა აჩუქა საქართველოს სტალინმა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. არც საქართველოს კონსტიტუციაში, არც საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში არ ეწერა აფხაზეთის დამოუკიდებელი რესპუბლიკის არსებობის შესახებ არაფერი. უსლარი, ძალიან ცნობილი მეცნიერი, მას კატეგორიულად დაავალა რუსეთის ხელი. გამოგზავნეს რუსეთიდან საერთოდ აქ არსებული სიტუაციის შესასწავლად და ერთ-ერთი საკითხი იყო, უნდა შეედგინა ამბანი
აბსუებისთვის. მან შეადგინა რუსული გრაფიკი საფუძველზე აფხაზებისთვის, აბსუებისთვის ანბანი, რომელმაც ვერ იმუშავა, იმიტომ რომ ხო მოგიხსენებათ, ბევრი ისინი არ ემთხვევა ერთმანეთს. მერე ცნობილმა პედაგოგმა მაჯავარიანმა თავის მოწაფესთან, მომავალში აფხაზური ლიტერატურის ფუძემდებელთან და კლასიკოსთან და ყველაფერთან, დიმიტრი გულიასთან ერთად შეადგინა აფხაზური ანბანი, აბსუათა ანბანი ქართული გრაფიკის საფუძველზე. მაგრამ 1924 წელი იყო თვარჩდები, როდესაც მთელი კავშირის მასშტებით გამოიცა ბრძანება, რომ ყველა რესპუბლიკებში ანბანი შედგენილი ყოფილიყო რუსული გრაფიკის საფუძველზე. შემდეგ მოხდა ის, რომ დიმიტრი გურიამ, იმავე დიმიტრი გურიამ, ქართველი მეცნიერების აკაკი შანიძისა და სიმონ ჯანაშიას დახმარებით ისევ შეადგინა აფხაზური ანბანი ქართული გრაფიკის საფუძველზე, მაგრამ არ ვიდაო. როდესაც ივანე ჯავახიშვილმა დააარსა თბილისის უნივერსიტეტი და დაიწყო უნივერსიტეტმა საქმიანობა, აქ მან მოიწია დიმიტრი გურია კავკასიოლოგიის განყოფილებაზე აფხაზური ენის სასწავლებლად. მერე სიმონ ჯანაშიაც ერთი დრო ასწავლიდა აფხაზურ ენას. ასე რომ აფხაზური ენა და აფხაზების ისტორია თბილისის უნივერსიტეტში ძალიან მაღალ დონეზე იყო წარმოდგენილი.